მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ Minecraft-ის შემდეგ ეპიზოდს და ჩვენთან ერთად იყოფება ვანიკო და როგორც წინა ეპიზოდში მოგესალმებით ხალხო, ბრრ, მოგესალმებით. მაცლი? არა. კაი ხო გაგრძელეთ. ხო და როგორც წინა ეპიზოდში დაკვიდით, Ender ფერმას გავაკეთებთ, ანუ Ender ფერლები და XP-ს ფერმაც იქნება, Ender ფერლების ფერმაც იქნება და მოკლედ და ვანუ ამასობაში მეგობრებო რა სიზამს, იცი? რა სიზამს, იცით? ვანუ უთხარ? მოკლედ, აქაურობას დედას ვუტირებ. რას? ზევით ადგილს საერთოდ შევცვლი. ერთი სიტყვით აქაურობა უნდა დავამსგავსო 60 ხეს დღეს რა. აი ვის მოგეწონათ მეგობრებო კომენტარებში დაწერეთ რა, ნახე პროსტა მოიმე. რა თქმა უნდა ჩემი ხალხო ვიც მიყვარხართ გულში რა, გენაცვალეთ. ხო ახლა ხო იცით ეს როგორი ბანალური კაცია, წავა თვითონ ენდერ ფერმას გააკეთებს და ავდგები და მე ამასობაში გადი ბიჭო აქედან. ფუ! ამასობაში აქაურობა საცხოვრებელ ადგილს ვაქცევ 60-ად, მოკლედ რა. ერთი სიტყვით, აქ ქვევით უკვე არის 60-ის რაღაც ნაწილი, სადაც ნუ უკვე ვცხოვრობთ რა, ერთი სიტყვით აქ. უკვე კი არა, კაი ხანია ვცხოვრობ პირველი ეპიზოდის, მეორე ეპიზოდის მერეა უკვე. აი პროსტა შიგნიდან პროსტა რა ლამაზია რაც ვიყურებთ. ხო და აი ეხა ხო შევცვლით უკვე რა ყველაფერს და აი როგორ გითხრათ, ერთი სიტყვით აქაურობა მართლა აი რა ვიცი რა დაემსგავსება სასწაულს. შალტერი გვაქვს ძმა. მინი ანუ ერთ პატარა მინი შემას მოგცემ, სანამ ეპიზოდის ბოლოში ჩახვალთ, აი ეპიზოდის ბოლოში იქნება აი რაღაც სასწაული სილამაზე რა ერთი სიტყვით. და მოკლედ და მაგას გპირდებით მე, მაგას მნიშვნელობა არ აქვს რამდენი დრო დაჭირდება, ჩვენი ბიჭები მიხედავენ ზაკო და ხო, ენდერ ფერმას მეგობრებო. ენდერ ფერმას მიხედავენ, იქ რაღაცას იჩალიჩებენ მის პონჩი, არ ვიცი, ბანალურები არიან ძალიან ნუბიზმები ესენი ხო და ამასობაში მე როგორც ლეგენდარული ბილდერი ავდგები და ხო ხვდებით უკვე რაც უნდა გავაკეთო რა, მოკლედ ყველაფერი უნდა შევცვალო ძალიან ფიუთურისტიკულ, აი მოდერნისტიკულ სახისკენ რა, მოდერნისტიკულ. ე, მოვკვდი! ბიჭო! შეჩემა 80 და რაღაცა ლეველი ვიყავი ბიჭო! რამდენი იყავი ბიჭო? 80 და რაღაცა ლეველი ვიყავი ძმა! 80 და არა, აი 120 და რაღაც. მეგობრებო, ეს რა? რა გაჩითე? ხო. რა გაჩითი ასეთი? რა გაჩითი? ბიჭო, ეს რა, ძმა? ამოღერღე ახლა. ხე. აა. ნაცისფერხი გაჩითე. გოლემი გაჩითე ბიჭო? ხო, მე მგონი ხის გოლემი გავჩითე. და გეიქეცი ძმა. არ კვდება ძმა. გეიქეცი ძმა. ეგ თუ გამოგეკიდა მოჰკლავს უეჭველი. არ კვდება ძმა. გაიქეცი მეთქი ბიჭო, უეჭველი მოჰკლავს თუ ამ წამს რას გელაპარაკებ ქართველო? ავიქეცი. მოკლედ მეგობრებო, ენდერში გადმოვედით და ზაკოს გაყავს გზა. ზაკო, ხო ამ მშვიდობა. ზაკო კაფავს. კი ძმა, ფაილები თოვდება. კაფავს. ბიჭო, ეს სანამდე ანუ წყალი სანამდე ჩადის, ხო? მაგამდე უნდა იმას ვქნათ. დიდი ალბათობით. ხო. ოკეი, კაი. ბევრი დაგრჩა თუ ცოტა? ცოტა, მაგრამ მეშინია რომ ქვევით არ ჩავარდ. ის ხო გაქვს, ელაიტრა შენ? კი, მაგრამ ამის ქვემოთ ვერ მე ის აკეთებს. აა, ოკეი. ვაიმე, დამენწა. რა? არასწორად ვქენი რაღაც. და მეგობრებო, ის მთავარი ჩამოსხმა რაც იყო, ის ჩამოვასხით. რაღაც ზაკოს გაყავს ვაიმე რა ლამაზია უბრალოდ ვანო, პროსტა აქ რატო არ ხარ ძმა? რატო არ ვარ? სახლში რომ მოხვალ განახებ მაგის მინდეს. შეიდერებით რა ლამაზია მე ტელეფონი და იმენა, წინაშე ვბრიჯავ ძმა. ჩემთან შეიდერებით ეს სასწაული სილამაზეა. მოდი, შეგენაცვლები გინდა? იყოს ძმა, იყოს. უბრალოდ მეშინია არ ჩავარდ. მაგას კი ისა. ფაირვორკები ხო გაქვს? მე კოსმოსში ვარ ძმა. კი. პროსტა ეხა unbreaking რომ მქონდეს ელიტრაზე უკეთესი იქნება, მაგრამ პროსტა მალე მიტყდება და ეგ არ. სავსე ელიტრით მოვედი და უკვე გაყვითლებული. ბაჩი, მოდი ერთი ბლოკი დადგი. ერთი ბლოკი დადგი. აქ. ვა. და მერე მითხარი რა. ბიჭო! ვაიმე. დაკარგე ლუთი. ვაფშე ყველაფერი. ბიჭო! ილოცა მრავლას დაეტყანი. ტპ გააკეთე სახლში. ვანო, ტპ გააკეთე ჩემი კაი. გინდა იმასთან მიგიყვან პირდაპირ. არა, არა, მე სახლში მინდა ჰოპერებმა კი წამოსაღებ. ის გადარჩა ბიჭო, რაც მთავარია. და მთავარია, რა მთავარია, ელაიტრა დაიკარგა ძმა. მოგცა ელაიტრა გინდა? ტპ გააკეთე, აი ეს ელაიტრა. შენი ჩაფუტი მაქვს, შენი ჩაფუტი მაქვს თუ რა. ვანო, ტპ. სახლში მიგიყვანო თუ რა გინდა? სახლში შენთან ხო? სახლში დამასპაუნე. აუ ეს რა მოხდა მეგობრებო, პროსტა რა. ამას შემოსასვლელი სად აქვს რა ამ ბაზას? რა ხო. მე სამი კრუგი მოვა. აუ ჩემი მეორე შალტერი, აუ რა არმორი დავკარგე ძმა. მომისმინე, მაგ ის თუ გინდა გაკეთებული ზაპასი არმორი და მოგცემ. მართლა გეუბნები. აუ მომე თუ გაქვს ძმა მართლა. გაკეთებული მაგ ზაპასი თქო, ანუ ხო და მომეცი. აი და იცი და ჩამოაქო, ჩემ აი ეს ვეღარ ამოხვალ ელაიტრა აღარ გაქვს. დაჟე ზაპასი ელაიტრაც მაქვს თუ გინდა იმასაც მოგცემ. ელაიტრა ვერ გაქვს ზაპასი. ვიპოვე ძმა, რანაირად უნდა მქონდეს. მართლა გაქვს ბიჭო? აბა? მე მარტო ხო ვიყავ იმას რო ფარმავდი იქ და მაშინ ვიპოვე ერთი ცალი ზედმეტი მაქვს. და თუ გინდა მართლა მართლა ბიჭო, თუ ღადაობ ცოტას. აუ ღადაობ, აბა რა ვშვები შეჩემა? მაგ თუ რო გითხარ ესე იგი მართლა მაქვს. აი ჰოპერები მინდა ახლა მე და დავიძარით. ჰოპერი ორი ცალი თუ კაი მეც ამდენს იქნება წამოვიღებ. კაი, მოკლედ მეგობრებო, ახლა ცოტას იმას ვიზამ რა. მოვძლიერდები იმაში არ ჩავჯდები და გადავალ იქიდან დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, გადმოვედით და ზაკომ შენ რეები გადამირჩინე? ეს ეს გადავარჩინე კიდე. გადაგირჩი. აუ, გენაცვალეს ან გინდა, აუ გენაცვალეს ძმა. აუ, შენი პაკეტი აუ, წამო, წამო. გადავეშვით. წარვედი. ვა, ნელა, ჩემი კაი ნელა ძმა. როგორ მე გამოცდილი ფენია ვიცი. მე გამოცდილი ისა და მეგობრებო, ვანო მოგვცა ელაიტრა და ვანო. ვანო მიყვარხარ ძმა. ვიცი, მეც ვიყო. დავაი მიხედეთ საქმეს. მე აქ სერიოზული იმაში ვარ, ფრახში ბიჭებო. იდი ახლა მოგვცე მეგობრებო ენდერ იმას გავფარმავთ და ენდერ პერლებს და დაგიბრუნდებით. უი მეგობრ, შალტერ ბოქსი გადარჩა ძმა. აუ, ემასი გამისკდა ძმა გული. შალტერი. ისე ჩვენ რო იცოდე ამაზე წყლები უნდა დავასხათ ახლა. მე წყლები მეტი რო არა მაქვს. ა კი მაქვს, გაგე, ერთი ცალი. არ მაქვს. ერთი ცალი მაქვს გაგე. აგერა ძმა წყლის ბაქეთში დაწნარდი ორი წუთი მოცადე. მიდი აბა მიდი. მოკლედ მეგობრებო. მოკლედ ვაკეთებთ ამას ნელ-ნელა. ჰოპერები და რაღაცები უკვე დავაკავშირეთ და ახლა ნახე რა ხდება. ამას ვაშენებთ სიმაღლეზე და ასე ვუკეთებთ იმას რა, როგორც იმაში არის, ჩვეულებრივად. მაგრამ ანუ ხო მივხვდი. ორი ბლოკით ასე. ხო. მერე ან ასე რო ვაკეთებ, ის ბლოკი უნდა მოთხოვ. კი, აი იქ. მოკლედ მეგობრებო, ესენი გავაკეთეთ, დავასრულებთ თითქმის. ხო და ზაკო, აუ, მაღლა მინდა ახლა მე ვინც. აუ, ენდერმენი არ გამომიკიდოს ძმა. მე ენდერმენები შიში დამჩემდა მეგობრებო ამ ბოლო დროს. ჰოპერებში წყალი ჩამოვასხე. მიდი, რა, მე იცი რამდენია დავითვლი? 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10. მე-10-ია აი მაგი. ახლა უყურე. კიდე ჩამომისხი? ან და მოიცა არ კიდე. 9 და 10. ვათერ ბაქეთი არა გაქვს ესა მე-10, ახლა უყურე. ესე იყო მე-10, ეგა 11. და ამის მერე უკვე 12. 1 2 3. ვსიო, აი აქ ვჩერდებით უკვე. გაიცა. კაი, ახლა გავაფართოვოთ პლატფორმა. 1 1 2 3 4 5 6 7 8, ეს ასე. 1 2 3 4 5 6 7 8, ეს ასე. ყველაზე ჩუმად რომ მე ვარ და დამოღამეთ. 1 2 3 4 5 6 7 8, ეს ასე. 1 2 3 4 5 6 7 და 8. აი ეხლა ჩვენ ახე ესენი უნდა ამოვავსოთ. ცოტა ვარდე ბიჭი. ზაკო, ბლოკები არ გაქვს მეტი? ბონი მაქვს და ვარდები. ვარდები? ხო. ვარდები ყვავილი კი არა ბიჭო, ვარდები მეთქი, ანუ. იცი. ფილების მოტეხვას ვერ გვაძლევ ძმა ვარდები. კაი, ხე არ გვინდა აქ. ბლიად რა ვქე? კაი. მოკლედ ამას რომ ამოვავსებ და გიბრუნდები. ვავსებთ რა ბაც. ზაკო ხო გაქვს ჯერ ბლოკები? აუ ჩემო აუ აი ეს ენდერმენი ძალიან ცუდად მიყურებს. ვინ გიყურებს ცუდად? ენდერმენი. აი. და რა არმორი რა არ აი ბიჭო გააკეთებ თავიდან მე ვა ვა ნელა ჩემ. ნეზე შეხურ რა უყავ? ნეზე აგერა მაქვს, აგერა მაქვს. ჩემ აი ეს ჩემია ხო. ვანო შენ რა ეფს ხლაფორდ ძმა მანდ? რას აკეთებს ე? საკეთებს თუ რას მაიმუნობს, ეგ მაიმუნი. მე აცხად დიდი ეჭვი მაქვს, რომ ამ უკაცრავად. მეგონი მაგას ხატავს რა. მომეც. მე და თავის თავს დაუდგამს ძეგლს. ბიჭო ბლოკები გავა. ნილა კობაჩი შენთან ძალიან ახლოს არის ენდერმენი. ზიო, იგი მორჩა? ზიო, ეს მორჩა. კობაჩი დამელოდე ვერ წამო. გელოდებდი რომ ამას უყურებ პროსტა ძმა. ვა ხო. მოვალ მის მიერ და ხალხს ვნახოთ ჩემი ნაგებობა რაც ამოვჭინე. უბრალოდ ეს ჯერ დასაწყისია რასაც ახლა ვაკეთებ, აი ხო გეუბნები, ამაზე უფრო ორჯერ მაგარ არ მოხვდა ვაკაურობას. პროსტა თან დავიღალე, თან ამდენი მატერიალი მოაგროვე, იცი ამის სულისთვის. რა რას აკეთებ ერთში რა? დიზაინს უკეთებ მეორე სართულს თავიდან ბოლომდე ხმა. გენიოსი ხარ. აქ რა ხდება ბიჭო? აქ თავით ჩემი კაი დაბლა არ უნდა ჩაბლა ჩაწედი ძმა. აქ რა ხდება? კაროჩე, აქ უნდა ჩავსვათ ის, ხო? ხო. მახო შენი წა. შენ ჩავსვამ თუ მე ჩავსვამ? ორივე. მაგრამ მე გამომეკიდე. ჩემი კა. ხო ახ. კაი, ახლა უყურე. ზაკო, მოდი. მეც უნდა ამოვიდე? ხო, ახ ახაც გაჩნდა ძმა. ახლა უყურე, 1 2, ესეც ასე. არა, მოიცა. აა, ბოლოს ენდერპერლები გვაქვს აქ ისკენ. მი მოსასვლელი წყალი. ჯიგარ მითი, კაი ხარ. მიდი, გადააშრე. კაი, ახლა უყურე, ურიკავს ბამ. წავსიო. ო, ეს რამ დესმაკლებს ძმა. აუ, ნეიმ თაგი ბიჭო! აუ, ეგ სულ ლამაო. აუ, ნეიმ თაგი. მოკლე, აუ, მიდი გადადი რა გეხვეწები. ჯერ მაინც არ დავასპაუნდეთ. ზაკიტოს ველოდებით მეგობრებო, ზაკიტოს და იმედია მოვა რა. იმედია კი არა მოვა. ბიჭო, ნეიმ თაგი ვერ ნახე სადაა? მე ყველა მეორე სართულზე ყველა ჩესტი ვნახავ. ბიჭო, პატარა ჩესტებში იყო მე მგონი ერთიც არის, მე ეგრე მახსოვს. ხო და ვეძებთ მე რა. აუ ყველა ჩესტი ვნახე, დაჟე ფულ ნეისებშიც ვეძებ, მაგრამ არ არის. გადმოვიდე? ვიცი, იქ ვნახო. შენ გადმოსვი, რა, ჩემ, რა. ვანო? მოგვიწევს წასვლა. ტեպე არა გვაქვს ძმა ნეიმ თაგები, არა. არ გვაქვს, ტեպე გამიკეთე, ტեպე გამიკეთე პროსტო, ტեպე გამიკეთე. განახე ხე ნეიმ თაგი თუ არ გვაქვს. აუ, ერთი კაცი, კაი, მანდა წავალთ იქ არა პრობლემა. შეიკიდე კაცო. პროსტო ფეიერვერკები არა მაქვს. ნეიმ თაგი არა აქვს ბიჭო? არ არის თქო, ჩემ ძაღლებს დავხარჯე, ორი ცალი იყო სულ. ხო და გაგისკდეს მაგი თავი. გაგიხოცავს სულ ყველას. უნდა მუსოვიყო მართალი ვიქნებოდი რა. გადი, აი ვილიჯერებს ვერ ვაჭერებ. შენ რო ყოლოდა, შენ რო ყოლოდა ძაღლი, შენ ძაღლს ხო დაადებდი ნეიმ თაგს, მაშინ მე უნდა გამეტეხე. მყავს გასტროს ცეც ვალში არ მქონია ძაღლი. ანუ ყოლი. არა, არა, ჭორია, ჭორი. არ მახსოვს. დამშვიდით, ო, დამშვიდით. ვსიო, ვიშოვე. შოვე? მაგე რა. მე უკან ვილიჯერს ვერ ვაჭრი. ჯიგო უკან დასაბრუნებელი გზა არ გვინდა? კაი, ახლა ამას რა დავაწეროთ? აუ მე ვასკი შენ ლეველი გაქვს? მე არა მაქვს, ამას არა. სულ რაღაც 91 ლეველი ვარ. ზაკო მოდი. დავა. მოდი რაღაცას ვეძებ, ვერ წავა. მოდი, მოდი, მაქვს ნეიმ თაგი. ო, მოდი. ფეიერვერკს ვეძებდი, ისე გვჭირდება ფეიერვერკი, მაგრამ კაი. სად ხარ? მაგე რა და დააწერე. ბიჭო, მოდით ჩემთან დაგიბრუნდეთ ამას რა დააწერე, იცი? გამიხურეთ მაგის გულისთვის საქმე ბიჭო. რა დავაწერე? მაგე. რაც გინდა. ან და მე გეტყვი რა დააწერე. მაგას დააწერე subscribe. ამ ხელა ბაზაზე ერთი ენვილი არ არის, აი. ძმა, სად გაიარე და სად ვერ ნახე ერთი, რატომ ეშლება ახლა ნევრები ვერ ხვდები უბრალოდ. ამ იდიოტიზმით შემამაზე რა ქვია, შეპყრობილზე. არა, subscribe არა, მეიცა. ვანო, რა name tag-ს რა დავაწეროთ? მე გითხრა გინდა? მე მიდი. დავაწერე უკვე. კაროჩე. კაი, დაიკიდე. მოვიფიქრე. აქ სახელი რა მაგარია? აუ, წავ, ჩემი კაი, წავ. რა დააწერე ჩემ? წამოვიდი. წავ. წავ. რა დააწერა? რაფერი. მოკლედ მეგობრებო, მივართ და დაგიბრუნდებით. და მოვედით, მოვედით, მოვედით. აუ, ვერ გადავარ. რა? ვარდი. იცა? აქ ბრაცი ეს. ვაჭება რა. მოდი აგერ, ვსიო, უკვე ვასპაუნებ. ვაფშე ვოიჩიჩავ ვართ. კაი, მოიცა. ვანო, I need your help. ვანო? ეს რაღაც ტვინს წაიღებს. ვანო, ვოიჩიჩა. ვანო. მეგობრებო. კვდები. ტებე გაუკეთე, კაი, ცოდუაა რა. უა. აუ, ვანო რა ბლუ ხარ ძმა? წელ ავტოს. ოპა, მოვიდ ბიჭებო. რა შვებით? ოი! ავშვები და იმას ვაკეთებ ძმა. აი მე ცოტა დამაკლო და მოვჭრი უკვე. ვაუ. ზაკო fell out of the world. ზაკო რა გჭირს ძმა? ჩემი კაი. ბიჭო მიშველე ახლა ოუ! რა ვქნა? ამშვენება და ეს არ იმაშვება ძმა. ეს როგორ უნდა იმავსქნა, ანუ დავასპაუნ. რა ვიცი, კაი ტრაკი კი გაქვს? ხანდახან იმას როგორ მიშვები. აუ ეს არ შვება ძმა. კაი ბიჭო ახლა მოდით ე, კაი ზაკო, არაფერი არ დაგვრჩა ისედაც. შუაში დავუმიზნოთ სადღაც. აუ არ შვება ეს ძმა. ასე ხო უნდა ვქნათ. კაი მოდი, მიდი ქენი შენ. შუაში უნდა დავუმიზნო ზუსტად. აუ ერთი დამრჩა ძმა. მოვე მე ვიზ. რაღა მომარ. ძმა, აქ როგორ მოკვდით? რა კოსმოსში ვარ ძმა ჩათვალ. მე მგონი კი! არა არ გაჩნდა. მოკლედ მეგობრებო რო გაჩნდება დაგიბრუნდები. აი სპასიბა. ბიჭო აუ კიდევ ვცდი რა ორი ცალი მაქვს. ვანო ასკი ვინ იქნება შენ ქნა ძმა? ამას რო უთხარი. აუ არა, ჩემ რა უნდა ახლა ამას? მიკრობის ბოლო დონეზე გედევი და გეიპო პროჭ. უკვე ვანიკო მოგვიტანა და იმედია. ა გაჩნდა ბიჭო, გავაჩინე. მართლა? გავაჩინე. კი, გავაჩინე. სვეტში თუ ღადაო? მაგრამ ქვევით გავაჩინე აქ. რა? აქ ქვევით გავაჩინე. ზევით უნდა გამეჩინა? სად უნდა გამეჩინა? მithარ და გავაჩინ კიდე. მოდი აგერ, ჩემთან მოდი, შენ დებილი ხარ, დაბლა რატო გააჩინე? მეორე ტელეფონით ვარ და ხმა თუ შეგაწუხებთ არ გაგიკვირდეთ ძველი. მოდი რა გამომართვე. აგერ რა, აგერ ერთი ბლოკი როა იმანდ. ვსიო ეგ არის. შები დებილი ხარ? ვანო რა ქენი ძმა? გადარჩა დამშვიდი აგერაა, მოიცა? გამომართვი ეს გამომართვი. გამომართვი. რა ქნა, რა მოხდა? თავი გაჩნდა! არა, არა, გადავარ დამისდი! ამის ჩემი სადაა? ჩემი შალკერ ბოქსი გაქვს ძმა. შალკერი გაქვს ჩემი ძმა. მე არ მაქვს ჩემი. ჩემი შალკერი. ანუ ენდერპერლები რა? ენდერპერლები. რა მაქვს ხო მაქვს. მომეიცი. აა ძმა. მაგიტო აი ეს წირობა. მოდი რა მაგარი თან. მოდი რა დავასპაუნოთ იქნება. ბიჭო შენ არმორი ჩაიცვი ძმა. ოპა. არმორი ჩაიცვი. გაჩნდა. სიო ეგ არის, მალე ამოდი, ეგ არის. მეგობრებო, გაჩნდა. გაჩნდა ამის ეს ნეიმ თაგი. ვანო, მომისმენ როცა გეტყვი, ტპ გააკეთე. ვანოს სახელი მოეწონება იმენა ძალიან მაგის. ჩემ ბიჭო, შიგ ხო არა გაქვს მოკალი ბიჭო? არა, ბიჭო, მისით მოკვდა ძმა, ეს რა? ტრონოსი ადევ შენთან სად აუ რა ამოდი ზევით, ამოდი, ამოდი ძმა, ამოდი. გააკეთე მალე. მიდი ბიჭო მალე რა. წავა ბიჭო, იმენა მაგრები. შიო ეგ არის, ამოდი, ამოდი მალე. როგორ? მალე, მალე. მიდი მალე და რა ის ნეიმ თაგი, აუ ჩემი კაი. სადაა ის არსება? მოკვდა ძმა? მეორეჯერ მოკვდა კი? გაქრა. მოკვდა კი არა, გაქრა. ამოდი აქ. აუ, ჩემი რამდენიჯერ უკვე ცუდად ვარ ძმა. გადი ძმა აქედან. აი რამდენი ცადი ფერლები მაინც მოაგროვე ძმა, არა. გაჩნდა. ამოდი მალე. მალე უკანა აგე. სიო, მიდი. ნეიმთაგი მიეცი მალე. ადევს უკვე თავზე. რა? არაფერი არ აწერია ძმა. ჩემთან აწერია. რა წერია? ნეიმთაგი მიეცი თქვა ბიჭო. მიცემული მაქვს. ხო ჩახდი ახლა და შენ ჩასვი. ეგ არის, ეგ არის, მალე ამო. ამო მალე, ამო. სიო ეგ არის. ახლა უყურეთ. და მეგობრებო ხო იწერს ძმა, კი. სიო ეგ არის. ეს ეს ახლა მოვანგრიოთ ძმა. მოიცა? არაფერი არ ქნა ჯერ ზედმეტი. სიო. ახლა გაჩნდებიან. ბიჭო, შენ ნეიმთაგი ნაღდად ადევს რო იცი? ვანო? ნაღდად არა, ზაკო და ნახე რომა და ზაკო დიდი ხეები არიან თქო, ასე დავაწერე და ეგ ადევს ზუსტად. ჩემთან რატო არ ადევს ძმა? ახლა შუნდა მიხვიდე და წაიკითხავ. ბიჭო, შენ დარწმუნებული ხარ ახლა ამას რო ადევს? დებილს ვგავარ? ადევს. ბიჭო, ენდერმენები? 1 და 21 ვერსია აქ, ეგრე არ მუშაობს ძმა, ეგ რასაც ჭარიჭ. რა? 1.26 ვერსია ძმა. ჩემი კა. ამ ვერსიაში ეგ არ მუშაობს თქვენ რასაც აკეთებთ. მართლა ბიჭო? ხო, ტყუილად გაკეთებინებდით ამეყან. კარგად. რა? არ მუშაობს ეგ რაღაცა თქვენ რასაც აკეთებდით. მე იმედი მქონდა შეიძლება გაეკეთებინა, აი სულ რომ შეიძლება გაეკეთებინა. ანუ დაფიქრდი სიტყვა შეიძლება. აუ მაგარი იყო, მაგიტო არ გამოკრევი თავიდანვე თორემ მაგის გაკეთებას რა უნდა. მე გეთქვა, შებლუო რამდენი ვიწვალე ძმა. სამჯერ დავასპავნე და მეოთხეჯერ რაც ხა ქნა. ბიჭო რა ქენი? რა და ამბლუ ბიჭო ახლა თქვა. არ მუშაობს 1.21-ში ეს ვერსიაო. რა არ მუშაობს? ანუ? აი ღმერთო. ვანო? კაროჩე, ნეზერაიტის ყველაფერი და ჩემი ორი შალკერი იმისთვის დამაკარგია, პახოდუ ორი ელაიტრა. რომ მე პროსტა ტიპმა რა არმორი დამაკარგია, ძმა. ვანო კაროჩე, კიდია რო ბიჭო, შემოვალ, ეგი ვიდეო დამამთავრებიე და მერე შენ რას გიზამ, აი მე ვიცი უკვე. მოკლედ მეგობრებო, აი თავი დავასპავნეთ და ეს სახელი სპეციალურად შეურჩიეთ. დაადგე ხვეწები, მე ძალიან ძალიან ლოუ ვარ. всё, დაედო. არ დაედო ძმა. ჩემთან რატო არ ჩანს? უნდა ეგ არის. მაგრამ მოიცა, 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 კი მეორე მხარეს უნდა მივწიოთ. მეორე მხარეს, იქით ამ მხარეს. კაი, всё, ეგ არის, კაი ხარ. კაი, всё, ახლა მოვანგრიოთ. მოვანგრიე. ყილად ახლა მივხვდი მაგდანაც. всё, ეგ არის. ეს დახა უნდა იმუშაოს, ძმა. წესით და კანონით. რატო არ მუშაობს? სწორ სიმაღლეზე ხარ? კი, ძმა, 1 2. მეგობრებო, რატო არ მუშაობს? აი, ერთ წეხან ზაკოს ავახიე. ელაიტრა მეც კი მაქვს, აა. აი ზაკოს კი არა ხე, აი ჩემი ელაიტრა, ზაკოს მე მივეცე ხან ზაკოს. აა. ბიჭო, რატო არ მუშაობს? რა გითხრა ძმა? ვინ გაგახარო? მოკლედ მეგობრებო, სახლში გადმოვედი და ის რატო არ მუშაობს არ ვიცი. მოკლედ ხალხო, ახლა მე გეტყვით რა მოხდა. ამ ორმა ჭკვიანმა და სავარაუდო დიდი ალბათობით დავავიწყდათ რომ ვერსიაზე შეიძლება ეგ არ მუშაობდეს ამ ხო, მაგრამ ეგ შენი აზრით, ეგ ხო არაა კიდე სიმართლე. ეს ჩემი აზრით, მაგრამ შეიძლება ან მე ვფიქრობ რომ 90-10-ზე არის რომ ეგ სიმართლეა ძმა, 90-10%. 90% ვფიქრობ რომ ანუ ვერსიაზე არ არის და 10% ვფიქრობ რომ ანუ თქვენ ვერ ააწყვეტ მექანიზმი. ხო და მე სანამ ესენი იქ მაიმუნობდნენ გავაკეთე ასეთ რაღაცა წამო აქეთ შევიდეთ. ლიფტია ხო? ხო. უჰუ. ნუ. ო რა მაგარია. აქეთ წამო. ბიჭო, ხო იღებს ძმა? კი. ო ვიფენა. კი. აუ რა ლამაზია ე. ვიცი. ჩვენი ნაკრძალია ეს? ხო, ანუ ისაა და აქ იმას გავს squirrel ხო იცი და frogs გავუშვებ აქ. ო მაგარია თო. კი, ვიცი რომ მაგარია. აუ ეს რაღაცნაირად ისეთი. მეგობრებო, რა ლამაზია და აგვე. ეს რა? კი და ჯერ არ გამიკეთებია არაფერი, ეგ არის მხოლოდ იმ დროში ჩანატევი და აი გარეთ გამოდი, გარეთ გამოდი. ოპა. აქ ეს შენი ლამაზად ხეები. აუ ფეილ ლოგი მომეწოდა ძალიან. მოდი აქ. ამოდი. აი აქეთ, ის გავაკეთე რა, ჩახვეულების პუნქტში თითქოს სახლს აქცევს წრიულად რა. მოდი აბა დავეშვათ და ვნახოთ. არ დაეშვა. ნახეთ რა არ მოკვდე. მეგობრებო. აუ ფაიერვორკები მინდა, ფაიერვორკები. ნახეთ რა სილამაზეა. მოგეწონა ხო? და ჯერ ეს არის, აი არაფერი არა რა იმის რაც უნდა გავაკეთო კიდე. იმას მეგობრებო გავფიქსავთ უეჭველი, მაგრამ პროსტა შეიძლება ვერ გაიფიქსოს საერთოდ ის. მე ვერ დაგპირდები რომ შეიძლება გასაფიქსი იყოს. შეიძლება არც გაიფიქსოს. ბიჭო ეს როგორ გააკეთებ ანუ ეს ლიფტი? როგორი? ეს ლიფტი ასე სწრაფად როგორ გააკეთე? ანუ ასე სწრაფად როგორ ის? ნარტივად. სოულ სენდი და წყალი უნდა დაადგა და всё. აქეთ ჩამო, ეს ნახე ხა. არ ჩახტე, არ ჩახტე, კედელს უნდა მიეკრა ცოტათი ნახე და ესე ჩადიხარ. ნახე, გაიწევ გვერდზე. როა? გაიწევ გვერდზე და უკან დაიხევი და ანუ ნახე. აა, აუ ეს მაგარია ტო. აი ეს. ბიჭო, ის საწვალებელია. ხო ახლა ნელა ასვლა სარჯობია სწრაფად ავიდეთ? კი. ეს ბაგი არის ასეთი. აი მოდი მაღლა და ანუ ჩასვლა სწრაფად ჩადიხარ, მთავარი მიწაზე არ დაეცე რა. ანუ ნახე, გვერდზე რო გამოიწევი წინ, ნახე ჩამოხდი, აქ ჩემ მხარეს გამოიწე ცოტა და უკან მიეკარი ისევე დაბალზე რო იქნები რა. ნუ ხო მიხვდა რა ვიგულისხმ. ხო ვიცი კი. გამოიწიე? კი, მოვწი, ძმო. და ანუ სტიკი რო არის, არ ვარდები რა, იმპულს იმპაქტს ანუ გიცოტავებს. აა, ბოლოს აქაც ეს ესაა, ხო? პირდაპირ რო დავეშვა თუ მაინც მოკვდები? მოკვდები ძმა. მაგ სლაიმის პუნქტია, ანუ სლაიმი არაა. სლაიმი უკან გაბრუნებს თავიდან ბოლომდე, ეგ უკან ვერ გაბრუნებს. ნახე? ასე ჩამოხდები და ასე გვერდზე მიეყრუნები და ცოტა, ანუ იმპაქტს სანამდე შეამცირებთ რა. პროსტა რა პირამიდა მოხოდეთ ისე ძმა. ეგ არაფერი არა. მინდოდა გადაგეღო როგორ ვაკეთებდი რესურსები როგორ მოქონდა, მაგრამ შენ იქით წახვედი და. აუ მე მაგარი კი გამიტყდა ის რო ვერ გამოვიყვანით, მაგრამ შემდეგ დაკარგეთ, აი ყველაფერი დაკარგეთ, რავი, მე აქ ვიყავ მაინც. ელაიტრა ხო დავკარგეთ, რა ლუთი დავკარგე. აი ლეველი არაფერი არ მქონია, 7 ლეველი მქონდა, მაგრამ აუ რა არმორი დავკარგე ჩემი კაი ძმა. აბა. კაი, მოდი აქ რა ჩვენ ლამაზი ხის ფონზე დავემშვიდობოთ ხალხს. მოდი აქ. მოდი აქ. მაიცადე იქ დავიცხავ. ნახეთ მეგობრებო, აი თქვენ თუ მოგეწონათ მთავარი ეგაა. როგორ მოგწონთ აბა ჩვენი ტერასა და ჩვენი კოშკივით რაღაც. აუ ეს ძალიან ზევიდან დავემშვიდობოთ ხო ხალხს? ხო. ზევიდან დავემშვიდობოთ. ეს ძალიან მომწონს ძმა შუაში როა ძალიან ლამაზია. ვარდისფერი ხეები. ბიჭო, მაგეს გაფართოებაც შეიძლება რა. არა, მეტი არ გინდა ძმა. მოდი აქ. ეს ნახე აქ, ეს ნახე აქ. ჩესტები კი. ჩესტები ეგ ხედავთ, ჩესტები. <laughs> ანიკოს ჩესტები. ხო და ანუ ამას ვფიქრობდი, ანუ ქვევით იმდენი რაღაცა გვაქვს, ანუ მოკლედ ეს აქ დავდგეთ, მოდი აქ შესასვლელი აი აქედან. ვიცი, ვიცი სადაცაა. მოკლედ მეგობრებო,. დღეისათვის ავი დამშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, დაკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხები. მე მართალია ცოტა ახლა ძალიან გამიტყდა რომ ის არ გამოვიდა, მაგრამ შემდეგ ეპიზოდში აუცილებლად გამოვიყვანთ იმათ რა. მაგრამ ვანოს ძალიან დიდი მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაც გამოვიდა და ნუ ვანოა და სულ გამოვიცა ესეთი რაღაცები და მადლობა ვანოს და ის რომ ეთქვა წინასწარ არაფერი არ დაგშავდებოდა. მოკლედ ჩაუ ჩაუ რა. ჩაუ ჩაუ.